მოგესალმებით 1000 გადაცემა გვერდის აქცენტი მეთემ მოინასარიძე ვარ დღევანდელი გადაცემა შეიძლება მაუწყებლობის შესახებ ახალ კანონზე ვისაუბრეთ რომელსაც პარლამენტი დაჩქარებული წესით განიხილავს რამდენად შეცვლის კანონის მიღება საქართველოში მედია გარემოს და არის თუ არა ეს საფრთხე მედიის თავისუფლებისთვის საკითხს და სასაუბროდ გადაცემაში მედიის ადვოკატირების კოალიციის ხელმძღვანელი მამუკა ანდღულაძე გვერდება მადლობა მამუკა ჩართვის ის აი იქამდე სანამ კითხვით გადმოვა თქვენთან ვიტყვილებ კანონში ცვლილებების ავტორების სამცხის დეპუტატი ანტონ ოგულაშვილი, დავით სამღულაშვილი, ეკა სეფაშვილი, ბეჟან წაქაძე, ისკო დასენი, ირაკლი ცხელია და ირმა ზავდარაშვილები არიან. და მაინტერესებს ბატონო უკვე ჩვენი რადიოს მაგას და კულტურების პროექტში რომ განმარტოთ რა ცვლილებები შედის მოწყობლობის შესახებ კანონში და შემდეგ კითხავთ მოგვიანებით კი. მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელს მსმენელს, მადლობა მოწვევისათვის. ეს კანონპროექტი, ვთქვათ, კანონი უკვე დაჩქარებული წესით მიიღო მაქრომა პარტიამ, ცვლილებების შევიდა მაუწყებლობის შესახებ კანონში, რომელიც მათ შორის ითვალისწინებს და ყველაზე ფუნდამენტური ცვლილება რაც არის, სიძულვილის ენის და უხამსობის რეგულირებას. ანუ თუ ეს საკითხები ადრე კორეგულაციით, ესე ვქოთ, თვითრეგულაციით იყო დარეგულირებული მაუწყებლობის სფეროში, დღეს უკვე ეს იქნება კომუნიკაციური კომისიის სფეროში. კომუნიკაციის ეროვნული კომისია არის მარეგულირებელი ორგანო. მას აქვს ბევრი ფუნქცია, კონსტიტუციური ორგანო არის, დამოუკიდებელი უნდა იყოს. თუმცა არსებობს ბევრი კითხვები და ბევრი გადაწყვეტილებები, რომელიც მის მიერ იყო მიღებული და სადავო იყო, დაუსაბუთებელი და განსაკუთრებით რომელიც ეს კრიტიკულ მოდიას შეეხება. მედიის ადვოკატირების კოალიცია და მისი წევრები მკაფიოდ ხარს უჭერენ ინტეგრაციას, მიმდინარე პროცესს და ჩვენ ამ რეკომენდაციებს და პრიორიტეტებს უყურებთ არა მხოლოდ როგორც ერთ-ერთ სავალდებულო ნაპიჯებს, რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი და შემდგომ ეტაპზე გადავიდეთ ინტეგრაციის პროცესში, ასევე როგორც ინსტრუმენტი, რომ ქვეყანაში არსებული რთული ინსტიტუციური პრობლემები დაძლეული იყოს, მათ შორის მედიის სფეროში. ის რომ სიძულვილის ენასთან დაპირისპირება არის აუცილებელი, ამას ყველა ვაღიარებთ, უბრალოდ არსებობს სხვადასხვა მეთოდები და გზები. იგივე რომელსაც ევროდირექტივა ითვალისწინებს, რომლის ჰარმონიზაციის ვალდებულებაც ჰქონდა და აქვს საქართველოს. მაგალითად, არსებობს მიზანი, რომ სიძულვილის ენას ეფექტურ მექანიზმით დაუპირისპირდეთ და არსებობს სხვადასხვა ხერხი და გზები. ადგილობრივი კონტექსტის გათვალისწინებით, ვინაიდან ვთქვათ, სამწუხაროდ ქართულ რეალობაში სახელმწიფო ინსტიტუტები მოწყვლადი არ პოლიტიკური ზეწოლის ქვეშ იმყოფებიან, ყველაზე ეფექტური გზა არის, რასაც დირექტივაც ასე ვითვალისწინებს, არა რეგულაცია ქართულ კონტექსში, არამედ ეფექტური თანარეგულირება. როდესაც მონაწილეობის კომპონენტი არის სახელმწიფოსი, მაგრამ ასევე ვთქვათ, მედია ინდუსტრია თავად იღებს ვალდებულებას. ამ ჩვენს მოსაზრებას იზიარებს ასევე უცხოელი ექსპერტი, ევროპის საბჭოს ექსპერტი, რომელმაც გამოაქვეყნა წელს დასკვნა ევროპის საბჭოს თხოვნით და განაცხადა, რომ კი შეიძლება რეგულირება, მაგრამ ამ კონტექსტის გათვალისწინებით კორეგულაციას უნდა ეფექტურს უჭერთ ხალხს. ჯერ კიდევ შარშან, როდესაც რამოდენიმე ეტაპი იყო კანონმდებლობის ცდილებისა კოალიცია მედიებთან კომუნიკაციით და მათი ჩართულობით, წარადგინა ალტერნატიული წინადადება, მაგრამ ქართულ ოცნებამ ეს არ გაიზია. წელსაფულში ცვლილებებს მიესალმა, როდესაც რეგულაციიდან თვითრეგულაციაში გადავიდა სიძულვილის ენის რეგულირება, მაგრამ თქვა, რომ ეს არის პირველი ეტაპი და მეორე ეტაპი არის ეფექტური მექანიზმი რო შეიქმნას. მაგრამ სამწუხაროდ ხელისუფლება უკვე წლების განმავლობაში ნებისმიერ გადაწყვეტილებას, ნებისმიერ ცვლილებას კანონმდებლობაში, რომელიც მედიას შეეხება, უყურებს პრიზმით, რომ მაქსიმალურად ბერკეტ ისეთ შეიქმნას, რომელიც მათზე ზეწოლა განხორციელდება. თუმცა საჯარო დეკლარებას ითქოს, რომ ეს არის საერთაშორისო სტანდარტი, ევროპის ვალდებულება გვაქვს და ასე შემდეგ. და პლუს ამას მედიას ეხება საკითხი და საერთოდ არათუ მათი პოზიციის გაზიარება მოხდა, მათთან საერთოდ კონსულტაციაც კი არ ჩატარებულა ბოლო საკანონმდებლო ცვლილებასთან დაკავშირებით. ამ კიდეთხელ შევაჯამოთ საბოლოო ჯამში, ეს შეხება საერთოდ ჯერ კიდევ უხამსობა პირველ ვერსიაში საერთოდ არ იყო და აი ზოგადად მოწმედილ ცასავით თავზე დაბრის. ევროპულ ქვეყნებში თუ კი საკითხი დარეგულირებულია, იქ არის დამოუკიდებელი სასამართლო. იქ არის მიუკერძოებელი მარეგულირებული. ზუსტად ის რისკები, რომელიც ჩვენ გვაქვს ამ დამოუკიდებლობასთან მიკერძობასთან დაკავშირებით, ასხოს ის ალტერნატიული წინადადებები, რომელიც ჩვენ ჰქონდა და ის რომელსაც ევროპის საბჭოს ექსპერტები საუბრობენ. ну დღეს გვაქვს მოცემულობა, რომ კანონი მიღებულია სამწუხაროდ მედიის ჩართულობის გარეშე და იმათ ვიტყობთ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში თუ რამე კაზუსი იქნება, უყურადღებოთ არ უნდა დარჩეს, არ უნდა მივიცეთ საშუალება ხელისუფლებამ ბოროტად გამოიყენოს და უყურადღებოთ იყოს ეს. და რა თქმა უნდა, უნდა გაითვალისწინოს მაქსიმალურად საერთაშორისო საუკეთესო ვარიანტი. თუმცა ის ნეგატიური ტრადიცია და ტენდენცია,
რომელიც გამოიხატება იმაში, რომ ხელისუფლება ნეგატიური ტრადიცია, რომელიც სამწუხაროდ გრძელდება, კერძოდ გამხატული იმაში, რომ იღებს კანონს, რომელიც მედიას ან უპირისპირდება, ან შეუძლია საბოლოო ჯამში მის წინააღმდეგ და კრიტიკული მედიის წინააღმდეგ იყოს გამოხატული. ბატონო მაიკა, თქვენ ახსენეთ ევროკავშირი და მაინტერესებს 12 პუნქტის შესრულებასთან მიმართებაში. რამდენად მოახდენს დადებითად მოწყობით გავლენას თქვა ეს ცვლილებები და ასევე კანონში ცვლილების დაანონსების დღიდან ექსპერტების მხრიდან ფასდება ეს ცვლილებები, რომ ეს იქნება რუსული კანონის ერთგვარი გაგრძელება და შესაძლოა თქვა რეპრესიების მექანიზმიც იყოს გამოყენებული. აი ამ შემთხვევაში რამდენად შეგვიძლია ჩვენში ევროკომისიის მიერ, ევროპის კავშირის მიერ გამოქვეყნებული რეკომენდაციები, პრიორიტეტები, ეს არის იდენტიფიცირებული თემები, საკითხების სფეროები, სადაც უსერიოზულ პრობლემები გვაქვს და თუ გადახედავთ ჩვენს გარშემო არსებულ მდგომარეობას, მათ შორის მედია სფეროში, ცალსახა არის, რომ იგივე პლურალიზმის საკითხი, იგივე სათანადო რეაგირება თავდასხმებზე, სამართლიანი სასამართლოს უფლება სერიოზულ გამოწვევას წარმოადგენს. ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ ხელისუფლება, მიუხედავად იმისა, რომ აი ესე მოიქცა, პრაქტიკაში ბოროტად არ გამოიყენებს და თუნდაც იგივე ჩვენი უცხოელი პარტნიორების დახმარებით მოახერხებთ მინიმუმამდე დავიყვანოთ ის შესაძლო რისკები, რომელიც შეიძლება დაკავშირებული იყოს სამომავლოდ კანონმდებლობის ამოქმედების შემდეგ. ანუ ამოსავალი წერტილი არის, რომ მედია ხელისუფლება უპირისპირდება არა მარტო იმიტომ, რომ ანუ სარედაქციო პოლიტიკა ან უშუალოდ უნდა ჟურნალისტის უფლებები დაარღვიოს. ამოსავალი წერტილი არის, რომ საბოლოო ჯამში საზოგადოებამ არ გაიგოს ის ინფორმაცია ტენდერების შესახებ იქნება, არჩევნების შესახებ, სასამართლოს შესახებ და ასე შემდეგ. ანუ მაკონტროლებელი ფუნქცია არ შეასრულოს მედიამ, რომ საზოგადოებამ გაიგოს ის ინფორმაცია, მაგრამ ეს არ არის საზოგადოების დაკვეთა, საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობის დაკვეთა, თუმცა ცალსახად ვიზიარებთ, რომ ჩვენ გვინდა ევროკავშირთან დაახლოება, საბოლოო მიზანი ევროკავშირის წევრობა, მაგრამ ეს გულისხმობს ასევე დამოუკიდებელ სასამართლოს, დამოუკიდებელ მარეგულირებას და ევროპული სტანდარტის პლურალისტურ გარემოს. სადაც მედიას მიუხედავთ იმისა, რა სარედაქციო პოლიტიკა ექნება, აქვს უსაფრთხო სამუშაო გარემო, ჯანსაღი გარემო და ასრულებს თავის მოვალეობას. აი ახალ კანონთან მიმართებაში ყოველთვის თქვა, როცა ხდება ხოლმე მიღება, ყოველთვის ფასდება, რომ თქვა, თუ კანონი იძლევა ძალიან ბევრი ინტერპრეტაციის საშუალებას, არც ისე თქვა, არც ისე ბევრი სადაზღვო მექანიზმი არის ჩადებული ამ კანონში. აი იმ მოცემულობის გათვალისწინებით, რომ თქვა, ასე ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესებიდან გამომდინარე, თქვა, პარლამენტის ხელმძღვანელობა იყოს მაგალითად ძალიან ბევრი მწვავე განცხადება კეთდება ხოლმე ზოგ შემთხვევაში სიძულვილის ცენის შემცველიც. აი ასეთ შემთხვევაში, თქვა, კაზუსად რო ავიღოთ, მედიამ თქვა გააშუქა სიძულვილის ცენის შემცველი განცხადება. ამ შემთხვევაში თუ აქვს სახელმწიფოს, აი ამ მოცემულობით, ამ ცვლილებების მოცემულობით, რომ თქვა, მედია გააფრთხილოს ან დააჯარიმოს. რეგულირების ფუნქცია სიძულვილის ცენისა მაგას გულისხმობს, რომ კომუნიკაციის კომისიას აქვს უკვე მედიის საქმიანობაში შინაარსობრივი რეგულაციის უფლებამოსილება მიენიჭა, მაგრამ არსებობს საუკეთესო საერთაშორისო სტანდარტები იგივე სიძულვილის ცენასთან დაკავშირებით. მე რომ ამბობდი, რომ რეგულაციაში გადაიტანეს, ანუ კომისიას მიეცა უფლება, პარალელურად არსებობდა მეორე გზაც, რომ ეფექტურად დაუპირისპირებოდეთ სიძულვილის ცენას, ეს კერძოდ არის ეფექტური თანარეგულირება. მაგრამ არსებობს საუკეთესო საერთაშორისო სტანდარტი, რომელიც ხელმისაწვდომია საჯაროთ არის ინფორმაცია და გადასაზარებად ვიცით. ამიტომ მედიას წინააღმდეგ ხელისუფლებამ არ უნდა გადადგას ნაბიჯი, არ უნდა გამოიყენოს, ანუ ვიწრო პარტიულად არ უნდა განმარტოს და ის ათობით თუ ასობით შემთხვევა რო გვაქვს, როდესაც მიკერძულ გადაწყვეტილებას იღებს ზოგადად სახელმწიფო ინსტიტუტები, ეს არ უნდა განმეორდეს, იმიტომ რომ ეს როგორც აღნიშნე, როცა საუბრობთ ევროპულ სტანდარტზე, ეს არის ევროპული სტანდარტი, ის რომ მიუკერძოებელი და დასაბუთებული გადაწყვეტილება უნდა იყოს და არა მიკერძოებული და პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე. ხოლო სანქციებს რაც შეეხება, როგორც მარეგულირებელი არის ჩვეულებრივ ამ სფეროში დაარეგულირებს და ზუსტად მაგას ვამბობთ, რომ ის რისკები არსებულ კონტექსტიდან გამომდინარე, ჩართულობის კომპონენტი, რომ არეგულირებ მედიას და არათუ არ ისმენ მის არგუმენტებს და ითვალისწინებს, საერთოდ არ აღყენებ საქმის პურში. იგივე მოხდა პარლამენტში ახლა ბოლოს, რაც მახსენდება აკრედიტაციასთან დაკავშირებით. აკრედიტაცია ჟურნალისტების კი ბატონო, უნდა არსებობდეს რაღაც წესი, ეთანხმები ნაწილობრივ, მაგრამ ის წესებს რა თქმა უნდა არ ეთანხმებოდა, სადავო იყო და პლუს ამას საერთოდ მედია არ ჩართეს ამ პროცესში. გამოაქვეყნეს პროექტი,
როცა უთხარით რომ ეს არსებობს საფრთხე, გაითვალისწინეთ, ჩართეთ მედია, საერთოდ არ გაითვალისწინეთ და პრაქტიკაში ბოროტად იყო და ხდება მისი გამოყენება. ეს არის ის პრობლემა და მოცემულობა, რომელიც ჩვენ გვაქვს, მაგრამ ეს არის ის, რომელიც საზოგადოებას. Ai fi regulerebis mecanism de sau vorbit am nici mișnul la bază. Nu prou că te zate și cu șeghez la trai ca ar număr cu ceva spune este mă curăbesc. Ragan sorbari, cu at fi regulerebis să da, cu at să fie să uspira de regulerebis șorista, ai amoțe mulă vitra, dar mai este cu at fi regulereba cu că te sigam o sau. Arsebus ramudinime mecanismi, cu at regulație, zgulis cum s-o lăsați. სახელმწიფო ამ შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში მარეგულირებელი ორგანო არის. უფლებამოსილი შეამოწმოს, დააჯარიმოს და ასე შემდეგ, ანუ უწყება რომ ის უნდა გვაქვს სერიოზული კითხვები და შეიძლება ბოროტად იყოს გამოყენებული. არსებობს თვითრეგულაცია, როდესაც მედია ინდუსტრია თავად იღებს პასუხისგებლობას, მაგალითად მაუწყებლობა ქსელის კოდექსი არის, მაგალითად საარჩევნო ბაცავ ჟურნალისტური ეთიკის ქარტი არის, ღია დეკლარირებული, რომ ჩვენ ამ პრინციპებს პატივცემ და დარღვევის შემთხვევაში თავად გადაწყვეტენ, თქვა მაუწყებლობა ქსელის კოდექსი იქნება თუ ჟურნალისტური ეთიკის ქარტია, უნდა თქვა საბჭო გადაწყვეტს, როდესაც შენი კოლეგები, პროფესიონალები და მიუკერძოებლები საუბრობენ შენ პროფესიული სტანდარტი დაარღვიე, რა თქმა უნდა, შენთვის ეს რეპუტაციული ზიანის მომხდენის მომტანია და ცდილობ მაქსიმალურად გაითვალის. Tarsus რაღაცა კორეგულაცია თანარეგულირებული საწყაც შუაში არის კომპონენტი სახელმწიფო ინსტიტუტის ჩართულობისა და არის კომპონენტი თქო დამოუკიდებლობის რაღაცა ესე თქვი ჰიბრიდული მიქსი არის მაგალითად შეიძლება თელიგი სხვადასხვა მოდელები არსებობდა მაგრამ აი ეს რაღაცა შუალედური რომელიც ასევე რომელსაც ამათო ჩვენ ამბობდით ან ევროპის საბჭოს ექსპერტები საუბრობდნენ ჩვენს რეალობაში ან რისკებს დასაზღვევად თანარეგულირება, ის შუაში როგორ ვთქვათ, არც რეგულაცია, არც თვითრეგულაცია შუაში, ეს იქნება ყველაზე უფრო შესაბამისი და პლუს ამას ევროკავშირის მოთხოვნებსაც დავაკმაყოფილებდით. Da, bolos că trebuie să mă mucă, ai arcele bis, țeli cu iahla de ba, sunt mahten, tu ai ești suile pe care un și raime, tu ai medis mușa, ai sfârșitul ca o reseps, în care mă să și cu iahla. Ai și voi, dar nu putem lua heli sub plebisimase, în tom, ce ni sunt state riscări, sunt fedat, dat, nu de fedat, trebuie să are post cam o fenebuli, da, mă uțo de dita, nu trebuie să-ți mă uțo de tro, are o ses cam o fenebuli, bergeta, da, pirichit, heli sub plebam, rogut. ეს ევროპულ სახელმწიფოებში შეიძლება თავისი მოვალეობა იყოს მიუკერძოებელი, ნეიტრალური და არ იმოქმედოს საერთაშორისო პოლიტიკიდან გამომდინარე. თუმცა ეს არის კიდევ ერთი დამატებითი სამართლებრივი ლეგალური ბერკეტი ხელისუფლების ხელში, რომ თქვა, რომელსაც შეიძლება პოტენციურად ბოროტად იყოს გამოყენება. მადლობა დიდი. Tvoi niște teme avut să ascultăm, ce să facem să sunem, să vorbim, să vorbim mai multe lucruri, ce să facem anul și așa, cele baze care teme, și să vorbim mai des atât de la biscoaliții, să nu vorbim limba, pentru că antrenorul de gurta, da, că de orice de lângă tine, mai devreme, pentru că nu vreau să intru să sau peste. Cum ar fi lupa pericită, vom și dovedi, mai smacul.